მე ვფიქრობ, რომ ამ ორივე საცელზე არ არის საკმარისი მტკიცებულებები. Ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ ეროვნული საბჭოსა და ეროვნული ფორუმის საჩივარი არ დააკმაყოფილა. ოპოზიციური პარტიები ნაციონალური მოძრაობის დიდუბის მაჟორიტარობის კანდიდატის გიორგი ჩაჩანიძისა და დიდუბის საოლქო და საუბნო კომისიის წევრების უფლებამოსილების შეწყვეტას მოითხოვდნენ. ზურაბ ხარატიშვილმა მიღებული გადაწყვეტილების მიზეზად არასაკმარისი მტკიცებულება დაასახელა. Ის არჩევნებს, რომელიც შემოტანილი იყო პოლიტიკური პარტიების მიერ, ჰქონდა თავისი ვადა, ჩვენ უნდა მიგვეღო გადაწყვეტილება, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ საკითხი კიდე დამატებით შესწავლას მოითხოვს, რასაც მე აუცილებლად გავაკეთებ. ეს იყო კონკრეტულად დიდუბის ოფისის ორგანიზებული რაღაც მონაცემა. ეს ერთი. ეს რა იცი? და გიზო, რაი არა, არ მინდა რა პოლიტიკა. თუ ჟურნალისტ პოლიტიკა. გიზო. ცენტრალური საარჩევნო კომისიის 13 წევრიდან ეროვნული ფორუმისა და ეროვნული საბჭოს განცხადებას მხარი მხოლოდ ორმა წევრმა დაუჭირა. კონსერვატორებისა და ქრისტიან დემოკრატების წარმომადგენლებმა. მოსარჩელე პარტიებმა ამის გამო ცესკოს უნდობლობა გამოუცხადეს. ცესკოს თავმჯდომარიდან, დივნიდან და დამთავრებული სამწუხაროდ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებითაც კი იყვნენ ერთადერთი პარტიის ნაცმოძრაობის წარმომადგენლები დღეს ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. სწორედ ამიტომ არ მოხდა იმ განცხადების დაკმაყოფილება. ეროვნულმა საბჭომ და ეროვნულმა ფორუმმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას მტკიცებულების სახით სტუდია GNS-ის გადაცემა კვირის რეპორტაჟის მიერ მომზადებული სიუჟეტი და ვიდეო მასალა წარუდგინა. რეპორტაჟში ნაჩვენებია, რომ დიდუბის საოლქო კომისიის ხელმძღვანელი გიორგი ბურდული ოლქის წევრებს ჯერ კონსერვატორიაში, შემდეგ კი რესტორან თბილისში მასპინძლობს. ეს მოსაზრება ნებაგონცა ანსამბლის ხელმძღვანელმა ბატონმა დავიკუზნაძემ, ჩემ მეგობარი გახლავთ. Tanto la manera de estar en Carlos Palmas y las billetes de Chesegante se han tocado tanto en Chesegante, en Abudad, es para que echamos sus nombres. წარმოდგენილი ვიდეო მასალის მიხედვით, კონცერტის შემდეგ დიდუბის საოლქო კომისიის წარმომადგენლებმა რესტორან თბილისში გადაინაცვლეს. კომისიის წევრებთან მივიდა დიდუბის მაჟორიტარობის ყოფილი კანდიდატი და ახლა სახელმწიფო მინისტრი გიორგი ბარამიძე. საარჩევნო პერიოდში არ შეიძლება საარჩევნო სუბიექტის კანდიდატის ან მათი წარმომადგენლების მიერ საქართველოს მოქალაქეებისთვის რაიმე მატერიალური სიკეთის უსასყიდლოდ ან შეღავათიან პასებში გადაცემა. ეროვნულ საბჭოს და ეროვნულ ფორუმს მიაჩნიათ, რომ ეს კანონდარღვევაა. თავად სახელმწიფო მინისტრი ამბობს, რომ თემის ამ ფორმით განხილვა წინასაარჩევნოდ ოპოზიციის მხრიდან აგორებული შავი კამპანიის ნაწილია. ჩვენ ყველანი ვიყავით დაპატიჟებული ჩვენი მეგობრების მიერ და იყო ჩვეულებრივი ქართული KP და მადლობა ღმერთს ამ ქვეყანაში ქართული KP ნამდვილად არ შეიძლება იქნეს განხილული როგორც კანონდარღვევა, მაშინ მთელი საქართველო დასაჭერი იქნებოდა. სხდომაზე მოპასუხე მხარემ ასევე წარმოადგინა წერილი კონსერვატორიიდან, სადაც ნათქვამია, რომ ანსამბლი ფესვების კონცერტი რომელიმე პარტიის მხარდასაჭერად არ გამართულა. წარმოდგენილ ვიდეო მასალაში ასევე ჩანს, რომ კონსერვატორიასთან დიდუბის საოლქო კომისიის წევრებს გადასაადგილებლად ყვითელი ავტობუსები ელოდება. სწორედ ამიტომაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ საკითხ სპეციალისტების შესწავლის შემდეგ განსახილველად კომისიის სხდომაზე კიდევ ერთხელ გაიტანენ.